ამერიკის შეერთებული შტატები ყველა ღონეს ხმარობს, რომ ქვეყანაში იყოს ქაოსი, არეულობა და ასევე ზეწოლა მოახდინოს მან მოსახლეობაზე. ჩვენ გვესმის ამერიკის შეერთებული შტატების სენატიდან, კონგრესიდან, სახელმწიფო დეპარტამენტიდან განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება გაცდა ევროპულ გზას, ისმის დასანქცირებების მორიგი ტალღის გარკვეული გაფრთხილებები და ასევე მათი აგენტურა საუბრობს იმის შესახებ, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი შეიძლება კვლავაც დღის წესრიგში დადგეს, ანუ საქართველოს გაუქვდეს ის უვიზო მიმოსვლა, რომელიც აქვს მაქს ევროპულ ქვეყნებთან. ვიზო მიმოსვლის დროებით შეჩერების საკითხი საქართველოსთვის შორს ნამდვილად არ არის. ევროკავშირის მთავარმა წარმომადგენელმა საქართველოში ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ დღეს ოლიგარქის მთავრობა კიდევ ერთხელ გააფრთხილა, რომ თუ ქვეყანაში დემოკრატიის კუთხით ვითარება გაუარესდება, სტრატეგიული პარტნიორები დამატებით ბერკეტებს ამოქმედებენ. აქვე განმარტა, რომ ევროპის საპასუხო ნაბიჯში ნამდვილად არის უვიზო მიმოსვლის დროებით შეჩერება. მეტიც დიპლომატმა ისიც დაამატა, რომ თუ არჩევნები გამჭვირვალედ და სამართლიანად არ ჩატარდება, ევროკავშირი იძულებული იქნება გამოიყენოს ისეთი ზომები, როგორც ეს ბელარუსის შემთხვევაში მოხდა. ჩვენ მართლაც გვაშფოთებს, რომ სხვა რეფორმების გატარებისა ბოლო თვეებში ვხედავთ მოვლენებს, რომლებიც აშორებს საქართველოს ევროკავშირისგან. ჩვენ ეს განვიხილეთ ევროკავშირის შიგნით და რამდენიმე ხნის წინ კაფეოდ განვაცხადათ, რომ ყველა ვარიანტი განიხილება, მათ შორის უვიზო რეჟიმის დროებითი შეჩერება. იმედი გვაქვს, რომ არჩევნები მშვიდობიანად ჩაივლის და იქნება თავისუფალი და სამართლიანი, მაგრამ თუ სიტუაცია გაუარესდა, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ბერკეტებიდან რამდენიმე გამოვიყენოთ. თუ არჩევნები არ იქნება სამართლიანი და თავისუფალი, მაშინ სამწუხაროდ ჩვენ მოგვიწევს გამოვიყენოთ ბერკეტები, რომლებიც არაერთხელ გამოგვიყენებია სხვა ქვეყნების მიმართ, მათ შორის ბელარუსის მიმართაც. ჩვენ არ ვაღიარეთ არჩევნები ბელარუსში, რადგან იქ არჩევნები მოიპარეს და სწორედ ამიტომ გამოვიყენეთ ზომების ფართო სპექტრი, მათ შორის სანქციები. ეს არის ყველაზე ცუდი სცენარი და იმედი მაქვს, რომ აქამდე არ მოგვიწევს მისვლა. ევროკავშირის ელჩს უვიზო მიმოსვლის შესაძლო შეჩერების საკითხზე მას შემდეგ კითხეთ, რაც პოლიტიკომ ამის შესახებ დაწერა. გავლენიანმა გამოცემამ ევროკომისიის სპიკერზე დახნობით გავრცელა ინფორმაცია, რომ ევროკავშირში შეზღუდვების ყველა ვარიანტს განიხილავენ, მათ შორისაა ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის გადახედვა. ეს კი იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ივანიშვილის პარტია ავტორიტარული გზითვლას გააგრძელებს და რეფორმებზე უარს იტყვის. ყველა ვარიანტი მაგიდაზეა, მათ შორის სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სქემის შეჩერება. თუ კი ქართული ოცნება გააგრძელებს თავისი ავტორიტარული ტრაექტორიით სვლას, სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით საქართველოს ევროკავშირის დიალოგისა და შესაბამისი გეგმის ფარგლებში საქართველო უნდა შეესაბამებოდეს გარკვეულ კრიტერიუმებს, მათ შორის ძირითადი უფლებების დაცვისა და დისკრიმინაციის აღკვეთის მიმართულებით. შეფასება, რა თქმა უნდა, მოხდება საქართველოში დემოკრატიის შემდგომი ვარდნის, ასევე ისეთი მოვლენების განვითარების შემთხვევაში, რომელიც საფრთხეს უქმნის შენგენის ზონის შიდა უსაფრთხოებას. ევროკომისიის წარმომადგენლისა და ევროკავშირის ელჩის ამ დასტურის მიუხედავად, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე და ივანიშვილის ოცეულის ერთ-ერთი რჩეული დღეს საპირისპიროს ამტკიცებდა. მაკაბოჭორიშვილი ამბობს, რომ უვიზო მიმოსვლის შეჩერების საკითხზე განცხადებები პოლიტიკური სპეკულაცია და ევროკავშირში მსგავსი დღის წესრიგი არ აქვთ. კვლავ გრძელდება უვიზო მიმოსვლის საკითხით სპეკულირება, რაც პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ არის საკითხები, რასაც ზოგიერთი რაღაც ძალები იყენებენ იმისთვის, რომ გარკვეული გავლენები მოახდინონ არჩევნების შედეგებზე, იყენებენ იმისთვის, რომ ერთგვარად შანტაჟის ცენით დაელაპარაკონ ქართულ ხალხს და მოახდინონ გავლენა მათ გადაწყვეტილებებზე არჩევნების პროცესში. ოლიგარქის დეპუტატის ამტკიცებას დღეს ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან უპასუხეს. თავარ ახთან ინტერვიუში ევროპარლამენტარი მარკეტა გრეგოროვა დიპლომატიური შელამაზების გარეშე ამბობს, რომ თუ ოლიგარქის მუქარა სესრულეში იქნება მოყვანილი, თუ ოპოზიციური პარტიები აიკრძალება და არჩევნების დემოკრატიულ ჩატარებაზეც კითხვის ნიშნები იქნება, მაშინ უვიზო მიმოსვლის შეჩერების საკითხი დღის წესრიგში აუცილებლად დადგება. ჩვენ არ გვინდა, რომ საქართველოს უვიზო რეჟიმი შეუჩერდეს.
მიმართეს, იმიტომ რომ ეს საშუალებას აძლევს ქართველ ხალხს ევროკავშირში იმოგზაურონ და საკუთარი თვალით ნახონ ყველაფერი და არა ისე, როგორც ამას მათ მთავრობა უხატავს. თუმცა ამავე დროს ისიც მართალია, რომ უვიზო რეჟიმი ჩვენ გვაქვს ქვეყნებთან, რომლებთანაც კარგი ურთიერთობა გვაქვს და არ გვეშინია, რომ ესა თუ ის ქვეყანა რუსეთთან თანამშრომლობას დაიწყებს. ეს ასევე ჩვენი უსაფრთხოების საკითხიცაა. ამიტომ დიახ, თუ არჩევნები გაყალბდება, თუ არჩევნების შემდეგ ოპოზიციური პარტიები აიკრძალება, მაშინ უვიზო მიმოსვლის საკითხი დღის წესრიგში დადგება და განიხილება. ეხა ყველა ტყვია გაისროლეს საქართველოს მისამართი. ყველა ტყვია გაისროლეს და დარჩათ ეს უვიზო მიმოსვლა. რუსეთთან დაკავშირებით თუ ასეთი პოლიტიკა წარმოებს, ეს გასაგებია, იმიტომ რომ რუსეთი არის ჩართული ომში უკრაინაში და რუსეთი არის უზარმაზარი ქვეყანა. მაგრამ პატარა საქართველოსთან აი ასეთი ენით როდესაც ლაპარაკობს ამერიკა და დასავლეთი, ეს ნათლად მოწმობს იმას, რომ საქართველოს ხელისუფლება დგას წორ გზაზე, რომ საქართველოს ხელისუფლებამ არ გაატარა ის პოლიტიკა ბოლო პერიოდში, რაც მათ სურდათ და ეხლა მათ უნდათ ხელისუფლების ცვლილება არაკონსტიტუციური გზით, ანუ სახელმწიფო გადატრიალებით, რასაც ქართველი ხალხი ნამდვილად არ დაუშვებს.